Personalur monat semtadatsuis inspektoris 2015 წლის ანგარიში. Tamar Kaldans იურიდიულ საკითხთა კომიტეტზე უსმენენ. ის ყურადღებას გაამახვილებს როგორც კერძო, ისე საჯარო სექტორში არსებულ მდგომარეობაზე. ასევე Kaldani ისაუბრებს 2015 წელს აპარატში შესულ საჩივრებზე. კეთევან ბრაჭულმა იცის დეტალები. ჩემი კოლეგა პირდაპირ ეთერში გვიერთდება. Personalur monatsamta datsvis inspektors dges sakanumdeblo organoshi deputatebis garda mousmenen mesame sektoris tsarmomadgenlebi arasamtvarobo organizatsiis is tsevrebi romlebis chartulebi arian kampaniya eshengexebashi mati kitkvebi ukavshirdebat rogorc 2015 tsels gatsal samushaobs aseve qolaze mtsavave kitkvebi ukavshirdeba bolodros piradi tskhovrebis amsakhveli video kadrebis gamokveqnebas da agnishnul kadrebtan dakavshirebul shantash mesame sektoris tsarmomadgenlebs zainteresob tu ras fikrobs Tamar Kaldani am sakitan dakavshirebit garda amisa am temaze kitkve გაუჩნდათ პარლამენტის დეპუტატებსაც სწორედ იურიდიულ საკითხთა კომიტეტის ხდომაზე მოუწევს დღეს პასუხების გაცემა ამ კითხვებზე Tamar Kaldans, თუმცა ამ თემის პარალელურად პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორი ასევე ისაუბრებს 2015 წელს გაწეულ სამუშაოზე, ის ყურადღებას გაამახვილებს როგორც კერძო ასევე საჯარო სექტორზე და დეტალურად გააცნობს დღეს წარმოდგენილ საზოგადოებას თუ რა მდგომარეობა იყო 2015 წელს პერსონალურ მონაცემთა დაცვის თვალსაზრისით ქვეყანაში. Ჩვენ პარლამენტს მოახსენებთ, რა ტიპის სამართალდარღვევები გამოვავლინეთ, რა შემთხვევებში არსებობს ესე ვთქვათ მოქალაქეთა უფლებების დარღვევის საფრთხეები და როგორ შეიძლება შესაბამისად სხვადასხვა კომპლექსური მიდგომებით ამ საფრთხეებზე ადეკვატური პასუხის გაცემა. რაც შეეხება ბოლო განვითარებულ მოვლენებს, ამაზე ჩვენ არაერთი განცხადება გავაკეთეთ ორივე ესე ვთქვათ კადრების გავრცელებასთან დაკავშირებით და ჩვენც ისევე როგორც მთელი საზოგადოება ველოდებით გამოძიების შედეგებს. ის ვინც კადრულობს იმას, რომ ასეთი ჩანაწერები გააკეთოს ეთოს. იმასაც იკადრებს, რომ მისი ასლები დაამზადოს. გამოძიება ამ საკითხების არის ძალიან რთული, ეს რთული არის არამხოლოდ ჩვენთან, არამედ ძალიან მაღალ განვითარებულ ქვეყნებშიც ძალიან ძნელად პოულობენ ხოლმე იმათ, ვინც ამას აკეთებს. რაც შეგვიძლია გავაკეთოთ მაქსიმალურად, ეს არის ის, რომ სახელმწიფო მოხელეებმა არ განახორციელონ ფარული ჩაწერები და ამაზე ჰქონდეს კაცრი კონტროლი. და სამართალდამცავი ორგანოების ფუნქცია არის ის, რომ თუ მსგავსი რამ მოხდა, მაქსიმალური ძალისხმევა გასწიონ იმისათვის, რომ დამნაშავე გამოავლინონ. Tamar Kaldani სულ ცოტა ხნის წინ მოვიდა საკანონმდებლო ორგანოში, ის ამ წუთებში იურიდიულ საკითხთა კომიტეტზე ემზადება სიტყვით გამოსასვლელად და ამის შემდგომ კი 2 საათზე დაიწყება ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის ხდომა, სადაც მას როგორც დეპუტატები, ასევე არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები მოუსმენენ.